აი მერე შემთხვევით რომ არ მითხრა ეს რა გამოტოვეო, კიდე ორი დღე გაქვს. ზუსტად ორი დღე იმ ინფორმაციამდე, რაც აქამდე არასდროს გსმენია. ნუ, ყოველ შემთხვევაში საქართველოში. და სანამ გეტყვი რა გელოდება ამ პარასკევს 29 სექტემბერს საღამოს 8 საათზე ტელეგრამის ლაივში მოდი ესეთ რაღაცას გეტყვი. იცოდე რომ შენთვის მხოლოდ საუკეთესო მინდა და ძალიან მაგრად მევასები. და მინდა დღეს ვისაუბრო ისეთ რაღაცაზე, როგორიც არის 90 დღიანი გეგმა. რას ნიშნავს ეს? როცა 90 დღე ყოველდღიურად ჩაგდების გარეშე რაღაც რუტინას აკეთებ, რომელიც 90 დღეში, ანუ დაწყებიდან პირველი დღიდან 90 დღის შემდეგ გაძლევს რაღაც კვანტურ ნახტომს შენს ბიზნესში, ჩვევებში, წონის კლებაში, მნიშვნელობა არ აქვს, რაც გინდა იმას მოარგე, თუნდაც აი ეხლა რომ გაქვს ვთქვათ 2000 ლარი ხელფასი ან 1000 ლარი და გინდა ქონდეს 5, 10,000, მოქმედებაში უნდა მოახდინო 90 დღიანი გეგმა, რომელიც დაგეხმარება აი ამ ყველაფერში. იმისთვის რომ ეს რუტინა მოახდინო ასე ვთქვათ თამაში. მე ჩემ ცხოვრებაში დაახლოებით თუ არ ვცდები 6ჯერ თუ 7ჯერ შევასრულე 90 დღიანი გეგმა, რომელმაც ყოველთვის გაამართლა. არ არის ისეთი რაღაცა, დაიწყებ 90 დღიან გეგმას და აი 91 დღეს რომ არაფერი არ იცვლება. არ არსებობს ეგეთი რაღაცა, ესე იგი რაღაცას არასწორად აკეთებ. თუ სწორად, მიზანმიმართულად დაისახავ, ვთქვათ 90 დღეში მე მინდა მქონდეს 5000 ლარი თვეში. რა უნდა გააკეთო ყოველ დღე ამისთვის? უნდა ჩამოწერო, გადაიღო ერთი ვიდეო, ჩაატარო 10 კონსულტაცია, და ასე შემდეგ, ხო? მოკლედ შენ მე მგონი უკეთ იცი შენი საქმის, თუ რა უნდა გააკეთო. მაგრამ თითქოს და მარტივია, მაგრამ ყველაზე დიდი სირთულე არის ყოველი დღე, ანუ ყოველდღიურობა. მნიშვნელობა არ აქვს, როგორ ხასიათზე ხარ, უნდა შეასრულო. ასე რომ გირჩევ 90 დღე აიღო, დღესვე დაიწყო და უბრალოდ ხალხი ვერ გიცნობს, სულ რაღაც სამ თვეში. ყველგან დაგეხმარება ეს, ასე ვთქვათ, მაგიური 90 დღიანი გეგმა. რაც შეეხება 29 სექტემბერს, საღამოს 8 საათზე ამ პარასკევს ტელეგრამის ლაივში, ლინკს პროფილზე ნახავ, აღწერაში, სადაც გინდა, რავი, ყველგან დალინკული გვაქვს ტელეგრამის ლინკი. ზუსტად მანდ ჩატარდება უფასო მასტერკლასი თემაზე, როგორ გამოიმუშაო საკუთარ საყვარელ საქმეზე ნულიდან 30,000 ლარამდე ერთ თვეში სოცქსელების მეშვეობით ფასიანი რეკლამის გარეშე. ძალიან ხმამაღლად ჟღერს, ხო? შეიძლება აი როგორ შეიძლება ამდენი იშოვან რაღაცა. დამიჯერე, შეიძლება. თუ მენდობი, გელოდები ტელეგრამში საღამოს 8 საათზე 29 სექტემბერს. და როგორც გითხარი, მაგრად მევასები და შენთვის მხოლოდ საუკეთესო მინდა.